ამ ქვეყანაში კარგს რაც ხას იზამ დედიკო ის იქნება ის წაკვება იმ ქვეყანას სხვა აფერი არ წაკვება სხვა სიკეთე გაწაკვება სხვა აფერი არ ისე სულ შეძანამ თოც ხალი ხარ მუზირი არნა იყო ენა არნა მიიტანო არსად აფერი არა ვინც ხაი რაც ხა საიდუმლოს მაგალითად გეტყვი დაში ი არნა წახვიდე და ამან იმ წუთში არნა უთხრა ეგ სხვას რომ შენ თვინ ასე თქვი ის არის ენის მიტანა და მუზირობა არ შეიძლება დედიკო არ შეიძლება